იცით, როგორ შეიძლება დაძლიოთ პანდემიის შიში. როგორ უნდა გადაივიწყოთ დაკარგული სამსახური და ულუკმაპურო დარჩენილი შვილები. აი ნიმუშიც. როგორღაც ორიოდე კედელს უნდა მოუყაროთ თავი. აგური აგურს დაადოთ, ცემენტით შეძლების დაგვარად შეურიოთ. თითოლარი მოაკლოთ საკვებს და ოთახში ჩააშენოთ. აი ამ ყველაფრის შემდეგ კი სახელმწიფო იზრუნებს ყველაფერ დანარჩენზე. იზრუნებს, ანუ კი არ შემოგეშველებათ, ბულდოზერებს მოაგორებს თქვენ ცათამბჯენებთან. და გადაულეს. ნერნელა გადაულეს. კარგად რომ დაგამახსოვრდეთ კადრები, გონებიდან რომ არ მოიშალოს და ხელი აღარასდროს წაგიცდეთ შენებისკენ. ამ ქვეყანაში ხომ შენებლობაც მხოლოდ მდიდრების უფლებაა. კანონით თუ კანონგარეშე ესეც წვრილმანია. ისინი დაიწყებენ შენებას და ნებართვასაც გზაში დააწევენ. წინა საახალწლო პერიოდი მისწრება ყოფილა თქვენი ცხოვრების დანგრევისთვის. საახალწლო განწყობაც მხოლოდ მათ უნდა ჰქონდეთ, ვისაც მაგ განწყობის შესაქმნელად ახალი წელი საერთოდ არ ჯერდებათ. ყოველი დღე ახალი წელი რომაა ისეთ. და მაშინ, როდესაც ყველაზე მეტად მოველოდით სახელმწიფოსგან თანადგომას, გამოგყარეს სახლებიდან და ტალახიან მიწაზე გვათრინეს. ახალი წლის მოლოდინი ჩაგვიშხამეს და ჩვენ სიმწრით ნაშენ კედლებთან ერთად დაგვინგრიეს ყველა ის იმედი, რომელიც უკეთეს ხვალინდელ დღეზე ფიქრით ჰქონდა აგებული. ასე იმიტომ გვექცევია, რომ ჯერ კიდევ სუპერმარკეტებიდან არ გამოსულან და გგონიათ, რომ მოლარესთან მისასვლელ ბარიერებს ჩვენ ვუქმნით, რომ ჩვენ ვდგავართ რიგში სავსე და დახუნძლული კალათებით, რომ ჩვენ ვქმნით საცობებს საკუთრებაში უამრავი ავტომობილის ფლობით, რომ ჩვენ გვაქვს სავსე ჯიბეები ბუჯაფულითა და ბრილიანტებით. და შენ, ჩემო არჩეულო დეპუტატო, სანამ სუპერმარკეტის რიგში დგომით გეშლება ნერვები, გეტყვი, რომ აქეთ, შენი ქვეყნის სხვა ნაწილში, სხვა ხალხი ცხოვრობს. უფრო სწორად, სხვა ხალხი კი არა, საერთოდ აქეთ სხვა ქვეყანა. ქვეყანა, რომელშიც ფეხიც კი არ დაგიდგამს. ქვეყანა, სადაც 160 ლარად ხალხი ერთვეს გადის წყლით, მაკარონითა და ხმელაპურით. ჩემო არჩეულო, თუ დანიშნულო, თუ როგორც არის დეპუტატო. ხანდახან ჩვენთან ჩამოიარე შენი მდიდრული სამოსი თან მაჯის საათით. ჩამოიარე, რომ მოგიყვეთ ჩვენი ცხოვრების შესახებ.